Christian Democratic Ulimozraobis, President of his candidate, Magiorgi Targamazem, Chiature Lamok Cheltan, Shefedra Gamarta, Targamaze Musakleo Basakutari Programma Gatsno, Zogadat, Kuanashi Arsebul, Gomare Obaze Saubra. Rugayer Gamuer, the Sheikh, it Hodamien, Zumrol Sober at Konda get with some tower problem, Rumusheroba, the Gachi River. They get with Rosara Tower problem. Rumusheroba, the Gachi River, Modisikidar, Kartul Sahamsipos Argaus. Tausas was where its house, Taroba Upasukism Geblua. Aritzis, Rumel Kuranas Marthaus, Tarari and Kurmis Tower Satkiwa. Akidan Modis, Mirais from Arts Economica Guiorga, Arts Ad Globri Martolobis Organo Biastrulement House Punctiets, Shehwedra Giaturash Targamazis Archonosh Abisingai Marta, Massacheris Rayonuli Organizatis Tauj Domarets Reboda. Karis, Sirisad Sagutaris Rulit Mosul Halke, Halke Romelis, Etahweba in Principsta, Mertz Vitru Martoro. Catholic and Simartan de Belli, Erivar Chenda, Ojaheris, Quakutari Quakness is Leris, the traditional cartuli Ojahebe, Esaris, Telequakness, Uzlieres, the Shamagan Nazel. Minda Isrom Taurabashi was Siseti Halki, Matla Iseti, Romelis, Ella Perska, Etebenimis, Halki Sikarli. Condes, Georgi Targamazis, Polonaira, Carcassarum, Midianeda, and Dobituki, Ikinabada, Mertizams, Magat. Shahodris parallel, Rat Hermut Arabisha Groibamim Dinare of the Sarsebo Minimum is Orasormut Statlaram de Gazardis, the Sakartolo Shertske Sienta Courts in Ebis Ardak and Onebastan the Kaushirebit. Rats are Muxos, Imaz a worried quad. Is ever Rogos Amaz at Tamama Duar Sambuben Europele. Tarsar. Artsert temaze, isetit inam de gobebi, Europol, Sazugadovich, are popular, or Gurza, Magalita, Erzke Sienta, Korts, and Evertan Dakao Shirebit. Chenneri Pasuri Halkeare, millions of Metiadamian Gamovida, Paris is centershi, Taurobis and Gadet Hotelebis Gasa protestable. Akagan Helmut Erebs, Wagrovda, Kidekai, Madlubagmerz, Huetnarguits, Carto Levisatus, all the Dietusias with Monatilips. Georgi Targamadzem sakutar sloganze isaubra da kveqanashi mimdinare tsinats archevno garemo chiapasa. Traditsiebid Evropiskeni es arari ubralot slogani. Es ari ert-ert-i dadebiti pozitivuri shetavazeba eronul idea ქვეყნის განვითარების კონცეფცია. ევროპული სტანდარტი ნიშნავს სწორედ ამას, როდესაც სოფლად მცხოვრები ადამიანების ცხოვრების დონე არ ჩამოუვარდება ქალაქისას და პირიქით. Საარჩევნო გარემო, რა თქმა უნდა, შედარებით წინა არჩევნებთან გაუმჯობესებული არის იმ თვალსაზრისით, რომ ძალადობის ისეთი ღია გამოხატულებები, როგორც იყო წინა არჩევნების დროს, როცა სოდი კუდი მოვიდოდა ადამიანთან, მიაკითხავდა ღამე სახლში და ეტყოდა, რომ იმ შეხვედრაზე არ წახვიდეთ, თორე დაგჯი და ასე შემდეგ, საბედნიეროდ ასეთი მოვლენების შესახებ ინფორმაციები მე არ მომდის. გიორგი თარგამაძე წინა საარჩევნო შეხვედრებს სხვა რეგიონებში განაგრძობს. Თვითმართველობის რეფორმისადმი ხელისუფლების დადებითი განწყობის მიუხედავად არასამთავრობოების ნაწილი მიიჩნევს, რომ პროექტის შიდა სამთავრობო განხილვა ხელოვნურად ყონდება. Მიზეზად არასამთავრობო სექტორი ინტერესთა კონფლიქტს ასახელებს და პროცესში ფინანსთა სამინისტროს ნეგატიურ როლზე მიანიშნებს. Მათივე განმარტებით სამინისტრო დეცენტრალიზაციის წინააღმდეგია და ახალი ადმინისტრაციული ერთეულებისა და ბიუჯეტების შექმნას ზედმეტად მიიჩნევს. Აღნიშნული განცხადება ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსის შემუშავებაში ჩართულმა 25-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ გააკეთა. Ისინი მთავრობას კანონპროექტის პარლამენტში დროულად ინიცირებისკენ მოუწოდებენ. Ამასთანავე მიიჩნევენ, რომ თვითმართველობის რეფორმის 2014 წლამდე დასრულება უმნიშვნელოვანესია, რადგან ამ პერიოდში ადგილობრივი არჩევნები ახლოვდება. Საკითხთან დაკავშირებით გარბი ფინანსთა სამინისტროსთან დაკავშირებას ცდილობს. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მთავრობამ გამოხატა პოლიტიკური ნება ჩაატაროს თვითმართველობის რეფორმა, დროში ძალიან იწელება კანონპროექტის შიდა სამთავრობო განხილვა, რაც ძალიან აფერხებს საჯარო განხილვების ჩატარებას ფართო საზოგადოებაში. Და ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ ეს პროცესი ესე გაიწელა, მაშინ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები 2014 წელს ჩატარდება ძველი სისტემის მიხედვით. Არსებობს ინტერესთა ჯგუფებიც, არც ამის თქმას მოვერიდები, არსებობს ინტერესთა ჯგუფები, რომელსაც არ აწყობთ ეს რეფორმა, როცა თავის დროზე ჯერ კიდევ არჩევნებამდე ახალი პოლიტიკური ძალის და ახალი პოლიტიკური ლიდერის გამოჩენისას მეორე კონფერენციაზე რამდენადაც მახსოვს. Გაჟღერდა, რომ აუცილებელია დეცენტრალიზაციის რეფორმა და ძირითადი პოსტულატები მაშინ იქნა ჩამოყალიბებული.
ბევრმა ეს აღიქვა ჩვეულებრივ მოვლენად, რომ ეს რა მოხდა მერე, მოვლენ ხელისუფლება, თუ მოვიდა ხელისუფლებაში ახალი ძალა, ეს შეეგუება ისეთ სისტემას, იმიტომ რომ ნებისმიერი მართველი ძალისათვის ძალზე იოლია ამ მეთოდით მართვა. Როცა არავის არ ეკითხება ადგილზე არაფერს და ვერტიკალურად ხელის დარტყმით წყვეტს ყველა პრობლემას, რომელიც მას აწყობს. Დღეს როცა უკვე სერიოზულად დადგა საკითხი, რომ სერიოზულად მიდის საკანონმდებლო პაკეტზე მუშაობა და სერიოზული განაცხადი კიდევ არაერთგზის დადასტურდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს უმაღლესი გადამღები მიღებების მხრიდან, ვთქვათ, პრემიერი მიყავს ხელმძღვანელობაში, აქ უკვე პირდაპირ დარტყმას ვერავინ არ ბედავს. ბუნებრივია, ეს არის მეინსტრიმი, ეს არის საზოგადოების მოთხოვნა, ეს არის პოლიტიკური ლიდერების განაცხადი და ამიტომ ერთადერთი გზა არის ბევრი ჩვენგან ის მოსაზრებით ის, რომ როგორმე გაიწელოს პროცესი, რომ ხალხი ჯერ მზად არ არის, კარგად დავთვალოთ, კარგად გავიაზროთ და 10 წლის მერე, 5 წლის მერე შემდეგ ვნახოთ ეს სიტუაცია. ფინანსთა სამინისტრო, როგორც ესეთი კლასიკური სამინისტრო, რომელიც ყოველთვის ეწინამდებოდა ფისკალურ დეცენტრალიზაციას ყველა ქვეყანაში, შეიძლება ითქვას, ჩვენთანაც არ არის გამონაკლისი და მას ზედმეტად მიაჩნია აკვა დამატებით ახალი ბიუჯეტების გაჩენა, ახალი ადმინისტრაციული ერთეულების, რაც ბუნებრივად მას გაურთულებს საქმიანობას, ისინი ასე თვლიან, ამიტომ ყოველთვის კონსერვატულად უყურებენ დეცენტრალიზაციას და ცდილობენ ისევ ცენტრალურ ბიუჯეტში შეინარჩუნონ ისედაც შეზღუდული ფინანსები, რომელიც საქართველოს გააჩნია. ველოდებით მთავრობას, რომ მთავრობა მიიცეს ვიზირება, რომ დაიწყოს საჯარო განხილვები და ასევე ინიციება მოხდეს სამყარო პროექტის პარლამენტში, რომ მსვლელობა მიეცეს. თუ ეს დროზე არ მოხდა 2013 წლის ბოლომდე, ანუ პარლამენტმა არ მიიღო ეს საკანონმდებლო პაკეტი თავისი ცვლილებებით საარჩევნო კოდექსში, რომელიც ასევე საარჩევნო სისტემაში ცვლილებას გულისხმობს, ძირითად მოთამაშეებს არ ეცოდინება თამაშის წესები, ამიტომ გარკვეული ვადა მინიმუმ 6 თვე მაინც უნდა იყოს არჩევნებამდე იმისათვის, რომ ძირითადი მოთამაშეები მოემზადონ არჩევნებისათვის და ასევე ამომრჩევლებმაც იცოდნენ თუ სად და ვის ირჩევა. კოალიცია შეზღუდული შესაძლებლობების პირები დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის. საჩხერის კინოშენობაში, საჩხერის მუნიციპალიტეტის შეზღუდული შესაძლებლობების პირთა რეგისტრირებული კავშირის წევრებს შეხვდნენ. კოალიციის ხელმძღვანელმა რატი იონათამიშვილმა მათი პრობლემები მოისმინა. აქვე განაცხადა, რომ ამ პრობლემებს ის 6 საპრეზიდენტო კანდიდატს, ნინო ბურჯანაძეს, გიორგი მარგველაშვილს, გიორგი თარგამაძეს, შალვა ნათელაშვილს, დავით ბაქრაძეს და ზურაბ ხარატიშვილს გააცნობს. ხვედრა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საარჩევნო უფლებების დაცვის პროგრამის ფარგლებში გაიმართა, რომლის მხარდამჭერი აიფერი საარჩევნო სისტემის საერთაშორისო ორგანიზაციაა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ისინი როგორ ხედავენ იმ პრობლემებს და საჭიროებს, რომლებიც გააჩნიათ მათ, და რა პრიორიტეტები ესახებათ იმისთვის, რომ ამ პრობლემების გადაჭრა ხდებოდეს. მომავალში ჩვენ გვექნება, გვაქვს დაგეგმილი უკვე შეხვედრები პრეზიდენტობის კანდიდატებთან, სადაც გვინდა, რომ უფრო მეტად ისევ რეგიონში არსებული პრობლემატიკა და რეგიონში არსებული ხალხის სწრაფა რაც არის, ის მივიტაროთ მათთან და ვნახოთ, როგორ არის ასახულეს მათ საპრეზიდენტო არჩევნებში. არაადაპტირებული გარემო და ინფრასტრუქტურა, ინფორმაციის ნაკლებობა, შეზღუდული შესაძლებლობების პირობებში ქცევის უნარჩვევების არცოდნა. ეს ის პრობლემებია, რაზეც შეხვედრაზე ისაუბრეს. პანდუსების არარსებობა და არსებულის უვარგისობა ერთ-ერთი მწვავე პრობლემაა. საზოგადოება, სახელმწიფო ჩვენ გვიყურებს როგორც ესეთ ჯგუფს, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად მოწყალებაზე, დახმარებაზე, დახმარების ობიექტი. არა და არ არის ეს სწორი მიდგომა, პრაქტიკაც ხატყობს, რომ ეს არ არის სწორი მიდგომა. ისეთი პირობები უნდა შეიქმნას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არა დეკლარირებულად მხოლოდ, აი საქმეში უნდა იყოს სრულუფლებიანი წევრები საზოგადოების, უნდა შეიქმნას პირობები, უნდა დასაქმნეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, გადასახადის გადამხდელებლად უნდა გადაიქცნენ. რატი იონათამიშვილმა აუდიტორიას იმ უახლესი სერვისების შესახებ უამბო, რომლითაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში სარგებლობენ. აქვე განაცხადა, რომ კოალიცია საქართველოს ხელისუფლებასთან მოლაპარაკებებს ამ სერვისების საქართველოში დანერგვასთან დაკავშირებით აწარმოებს. მისი ინფორმაციით, მალე ქვეყანაში ინდივიდუალური პროთეზირება და ეტლის შერჩევა გახდება შესაძლებელი.
შეხვედრას აღნიშნული კოალიციის პარაოლიმპიური განვითარების საინვალიდო ხელშეწყობის ხელმძღვანელიც ესწრებოდა. Ეროვნული შეხვედრის მიზანი არის რომ რეგიონებში გავასწროთ რას ნიშნავს პარაოლიმპიური მოძრაობა, საინვალიდო სპორტი და ზირითადი პრიორიტეტები და მიმართულება მივაწოდოთ იმ ხალხს, ვინც არის რეგიონში და ნაკლებად ინფორმირებული ამ ყველაფერზე. ყავს დაახლოებით 10 სპორტსმენი და ოლიმპიურ წლისთვის შემზადდებით რიოსთვის. კოალიციამ შეზღუდული შესაძლებლობების პირები დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის შეხვედრები უკვე გამართა გურიაში, სამეგრელოსა და რაჭაში. ისინი არჩევნებამდე ქვეყნის დანარჩენ რეგიონებშიც გეგმავენ ჩასვლას. ლუკა კოლესიანს ჭადრაკი ძალიან უყვარს. ამის გამო მშობლებმა 6 წლის ლუკა ჭადრაკის შემსწავლელ წრეზე შეიყვანეს. სიმართლე გითხრა, სპორტის ამ სახეობაში მიყვანას არ ფიქრობდი. ლუკას გადაწყვეტილება იყო ჭადრაკით შემაძვამ შეასწავლა მას, რა თქმა უნდა, მცირე რაოდენობით, არა ისე როგორც აქ ასწავლის ბატონი პეტრე. Და ვფიქრობ, რომ ახან ბავშვი იყო მოწადინებული, მაქიდან გამომდინარე შემოვიყვანე აქ გონებრივ განვითარებას, ინტელექტუალურ განვითარებას და სამომავლოდ ჭადრაკი ისეთი თამაშია, რაც ცხოვრებაში ადამიანს წინსვლაში დაეხმარება. ჭიათურაში ჭადრაკის შემსწავლელი წრე 2 წელია ფუნქციონირებს. ინტელექტუალური თამაშის წესებს 30 მოსწავლე ეუფლება და მწვრთნელის თქმით მათი რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. რაღაცაზომ დაინტერესება აქ უკვე დიდი მშობლებში და ისე და ძალიან კარგი ბავშვები, ძალიან მოწადინებული, მონდომებულები. შექმნილია 4 ასაკობრივი ჯგუფი, მათ ერთი ოსტატი პეტრე ჯაჯანიძე ყოველდღიურად ავარჯიშებს. ჯგუფები ფუნქციონირებდა ჭიათურის მეორე და მეხუთე საჯარო სკოლებშიც. მასწავლებელი აქ საჭიროა მეორე აუცილებლად. მე ვარ ერთი კაცი და მეტი დრო არ მაქვს. ახლა მე ყოველ დღე აგეუნებ შაბათსაც და კვირასაც აღერა ბავშვები არის აუცილებლად უნდა მოვიდე ამათი გულისთვის. პეტრე ჯაჯანიძე აცხადებს, რომ ინვენტარი საკმარისად აქვთ, თუმცა ოთახში მისი განთავსების პრობლემაა. ეს ოთახი ჭადრაკის შესწავლის მსურველებს ჯორჯიან ამერიკან ელოიზმა დაუთმო. ახლა მაქვს 6 სკამი და ძველი სკამები მაქვს. ახლა მე კაი ინვენტარი რომ მქონდეს კიდევაც, არც მინდა. ანუ ეს საკმარისი აქ მეტი რა უნდა გავაკეთო და დაფები გვაქვს უყველა კიდემ აქ ამის გარდა დაფები მეტი არ ეტევა აქ. არ შეიძლება ამ ხელა ქალაქში რომ რაღაც არ იყოს ესეთი ადგილი თქვა 10 კაცი ვერ მეტებით ახლა ამ ოთახში ჩვენ სხვა არაფერი და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ხელმძღვანელობის რომ იქნება ყველაფერი. მოსწავლეები აქტიურად მონაწილეობენ სხვადასხვა საჭადრაკო ტურნირებში. 2 წლის განმავლობაში ერთმა ოსტატობის რეიტინგი შეასრულა, ოსტატობის კანდიდატი არის თვითონ. პირველ სანიგოსტები არიან ახლა 1 და მეორე 2. ჩვენ ვიყავით ქუთაისში, ჩვენ ვიყავით ფოთში და საშუალო ადგილები 3-დან 4 ნახევარი ქულები მოაგროვეს ამბავშებმა და მეკმა ყოფილი ვარ. ლევან გაფრინდაშვილი პირველ თანრიგოსანია, ჭადრაკი მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ჭადრაკი ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია, რადგან 5 წლის ვიყავი, როდესაც პირველად ვეზიარე ჭადრაკის სამყაროს. ჭადრაკი მეხმარება ლოგიკურია, ლოგიკურ აზროვნებაში. ახლა მოსწავლეები საერთაშორისო ტურნირისთვის ემზადებიან, რომელიც ქუთაისში თებერვალში გაიმართება.